2023 წლის 21 აპრილს საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის დავით აღმაშენებლის სახელობის დარბაზში შედგა მედიცინის სადოქტორო პროგრამის დოქტორანტ თამარ სულთანიშვილის სადისერტაციო ნაშრომის ავადობის სტრუქტურისა და რისკის შეფასება ქართულ სტუდენტთა პოპულაციაში საჯარო დაცვა. ღონისძიებას დასუს რექტორი, ადმინისტრაციას დასუს პროფესორმა სწავლებლები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. Დღეს დასუსში გამართა ჩემი სადისერტაციო ნაშრომის დაცვა თემაზე ავადობის სტრუქტურისა და რისკის შეფასება ქართულ სტუდენტთა პოპულაციაში. უდიდესი მადლობა მინდა გადავუხადო უნივერსიტეტის დასუს და მის რექტორს ბატონ თემურ ქორიძეს. Დიდი მადლობა კომისიის თითოეულ წევრს და კომისიის თავმჯდომარეს, ასაკვირველია ქალბატონ მარინა გიორგობიანს. დღეს გამართა ჩემი დოქტორანტის თამარ სულთანიშვილის სადისერტაციო ნაშრომის დაცვა. მინდა გითხრათ, რომ ნაშრომი იყო ძალიან საინტერესო, რამდენადაც ეხებოდა სტუდენტთა ავადობას ქართულ პოპულაციაში.